მოგესალმებით. გამარჯობა. დღევანდელი დღის მთავარი თემა, რა თქმა უნდა, არის ტრამპის ინაუგურაცია. ვადევნებთ თვალს. ეპოქალური სიტყვა ჰქონდა. თავი მესიად წარმოუდგენია, ძალიან რელიგიით გაჟღერებული და გაჟღენთილი ცერემონიალი იყო. ჩვენ განსაკუთრებით გამოვყოფთ ძალიან კონკრეტულ მესიჯს, რომ ორი სქესი არსებობს. ეს იმას ნიშნავს, რომ მთელი ეს LGBT ტოლერანტული equality რაღაც ორი სქესი არა, ორი გენდერი. ორი გენდერი, ხო, ორი სქესი ქართულად. ეს პოლიტიკა წარსულს ჩაბარდა. ასევე ტრამპმა თქვა, რომ აბლავებს გააკეთებს არალეგალ ემიგრანტებზე, საზღვარს დაიცავს, მექსიკას მიხედავს, ახსენა მექსიკის ყურე კი არა და ამერიკის ყურე და ძალიან ბევრი საინტერესო რამ თქვა, გააკეთა. ოღონდ კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველაფერი ეს იყო რელიგიური დისკურსით გაჟღენთილი. შესაბამისად, ცხადია, რომ ამ კაცს თავი მესიად წარმოუდგენია, ის დიდ ამერიკაზე ფიქრობს, ოცნებობს. მონროს დოქტრინის ელემენტები დავინახე იქ და დავინახე თვალი მოვკარი სალომეს. შენ? წითელი რო აცვია, წითელი რო ეცვა, ხო, წითელმა მიიქცია ყურადღება. სალომე ზურაბიშვილი პრინციპში და ჩვენი რადიკალური ოპოზიცია მაგ დისკურსის მთლიანად საწინააღმდეგოა. იმიტომ რომ ისინი ინსპირირებულები არიან 90-იანების ლიბერალური დემოკრატიის кейსით. ტრამპმა რა გააკეთა? მე ვიტყოდი, რომ ტრამპის ინაუგურაცია და ის ტრამპის დოქტრინა ეხლა რასაც გვთავაზობს, არა თუ დისკურსის, არამედ ეპისტემეს ცვლილებაა. ძალიან დიდი გრანდ ნარატივის ცვლილება არის, რომ ეს მართლა ეგრეა, რა ჩვეულებრივ რეალურად მიწისძვრა. ხო, თან თქვა, რომ მე ბაიდენის ადმინისტრაციის ყველა წესს გავაუქმებ საერთოდ, რომელი, იმიტომ რომ ჩვენ ხო გვახსოვს, აი პირველი დღეები არის, რითიც გამოხატავ შენ თავს. ბაიდენის ერთ-ერთი პირველი კაბინეტი როცა შეიკრიბა, პირველი კანონი იყო, რომ საჯარო სკოლებში საერთო ტუალეტების იდეა და პლუს ამას ვისაც რა გენდერად წარმოუდგენია თავი, იმ სპორტულ გუნდში შეუძლია ჩაირიცხო. ჯარში ტრანსგენდერები. ხო, პირველი ვთქვათ კანონი და რაღაცა ცვლილება ბაიდენის იყო ეს. ტრამპი ამას აუქმებს, ამას დამატებული. ამას დამატებული ის, რაც 10 წლის წინ ითვლებოდა ფაშიზმად, ეს ანტისაიმიგრაციო რიტორიკა, far right-ი, რაღაცა ეს კონსერვატიული დისკურსი ევროპაში, რასაც AfD, ეს ლეპენი, ესენი აკეთებენ, ხო? იტალიაში. ხო, იტალიაში. ამის ინსტიტუციონალიზაციას ახდენს, ამის ამბობს, რომ ეხა არის მეინსტრიმი ეს. და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, TikTok-ის მომენტი. TikTok-ი სასამართლომ აკრძალა, ტრამპი დაპირდა ინტერნეტ პროვაიდერებს, რომ შეაჩერებდა პირველივე დღეს აი ამ აკრძალვას, მისცა დრო TikTok-ის CEO-ს, რომ გაეყიდა თავისი, მე ვიტყოდი გენიალური სოციალური ქსელი. და TikTok-მაც მადლობა გადაუხადა და TikTok-ის CEO იყო ტრამპის გვერდით მიწვეული, გაგიჟდნენ დემოკრატი კონგრესმენები. ცხადია იქ დაითრევთ რა, მოკლედ რო ვთქვათ, აი ამ სოციალურ ქსელს. დემოკრატი კონგრესმენებს და ლიბერალების გაგიჟება ალბათ კიდევ წინ არის. კი. და დავიწყოთ იქიდან პირველი საპრეზიდენტო ნაბიჯი რეალურ რაც იყო. თქვენ თუ ნახეთ ფოტო, რომელიც იქნება ოფიციალურ საპრეზიდენტო ფოტო, რომელიც დაიკიდება თეთრ სახლში, როდესაც ტრამპს 4 წლის ვადა გაუვა და იქ მუდმივად დარჩება. ანუ ფოტოთივე დაიწყო ტიპმა უკვე ის, რომ ეს არის სრულიად ახალი საპრეზიდენტო ერა ამერიკის ისტორიაში. ეს იქნება, არ მიყვარს ეს სიტყვა, მაგრამ მასკულინური ამერიკის დაბრუნება. იმ NGO-შნიკების და ლიბერალების საძლევერი სიტყვა პატრიარქატის ძალაუფლება, კი ბატონო. ნუ ეს იქნება ის ამერიკა, რომელიც რიგით ამერიკელს წესს უყვარს, იმიტომ რომ მაგალითად მე ტაქსისტებთან მქონდა ეგ საუბრები ლოს-ანჯელესში. ტრამპის მეორე ვადა იქნება ალბათ ყველა ის დანაპირები, რომელიც პირველ ვადაშიც ჰქონდა, დაჩქარებული წესით შეუდგება ამის შესრულებას და რაც ჩვენთვის რეალურად მნიშვნელოვანი და ყურადსაღები არის ის, რომ ის პირველად რო ტრამპს რო ესროლეს და ის ფოტო რო გავრცელდა. მეორე კომენტარი რომ მეორე ცდილობა იყო. გოფის კლუბი. მან ცდილობა იყო. მან კომენტარი რომ მეთქი მე რენესანსის სტილოსავით არ რომ ისე მართლა ეგეთი. ისე მართლა ეგეთინა ძალიან ლიბერალიზმის აღსასრული თქო რა და ანუ მართლა იქ ფოტო იყო ძალიან. რა. არა ეგ ის ვიზუალურადაც კი რაღაც წინასწარმეტყველური იყო რა. ბოდიში ჩაგეჩრები რა, აი ვესტერნი თვითონ კინო მიმართულება, ხო ყველას გვახსოვს, აი ვესტერნის ამერიკა რაც არის, ეს ფრონტირი და აი ვესტერნი ხო ირიბად პლუს კაპიტალიზმის გამარჯვებას გიყვებოდა რა, ექსპანსიას და ასე შემდეგ. აი ვესტერნში რო გმირები იჩითებიან რა, აი ევროპელი ბანდიტები. კინო თუ ყოველთვის პირველი ისვრის და ანუ რაღაცა კინოზე თუ საუბრობთ, შეიძლება 80-იანი წლების ვოლტერ ხილი იყო ეგეთი მაგარი რეჟისორი, რომელიც ძალიან მასკულინურ ფილმებს იღებდა და სხვა შორის Golden Age Hollywood-ს დაუბრუნებ. შენი ხალხი მოვიდა. დესპანები რო დანიშნა. ხო, აი მაგაზე ვილაპარაკოთ, ვიცი. ჰოლივუდში მელ გიბსონი, ჯონ ვოიტი და სტალონე. და გარჩო ესენი იქნებიან ჩემი თვალები და ყურებიო ამ ლიბერალურ ჰოლივუდშიო და დაუბრუნებთ ოქროს ხანას. მელ გიბსონი არის ძალიან მაგარი რა. მელ გიბსონი ხო როგანთან თქვა რომ ქრისტეს უნებანის გაგრძელებას ხო, მელ გიბსონი ხო პლუს დაკანსელებული იყო ანტისემიტიზმის და რაღაც არაპოლიტკორექტულობის გამო და მელ გიბსონს მართლა აქვს რა ეგ მუღამები ხა ქრისტეს უნებანი ერთი და აპოკალიფტოც ძალიან მაგარი ფილმი არის თვითონ ანუ კონცეპტუალური ფილმია რა. ბოლო ფილმი არ დამეო საერთოდ. აი ძალიან ისეთია კონცეპტუალური რომ ჩემი მიწა და კონკისტადორების თემა ანუ ძალიან მნიშვნელოვანი ტიპია რა მელ გიბსონი. ჩვენ გვაინტერესებს შემდეგი რამ რაც ძალიან მნიშვნელოვანია, როდის შეხვდება ყველა ამბობს. მსოფლიო ამბობს რომ პუტინთან შეხვედრა მზადდება. თვითონ ტრამპი ამბობს, პუტინიც ადასტურებს და არ ადასტურებს, მაგრამ ეს შეხვედრა უნდა მოხდეს, დაპირება იყო ტრამპის, რომ ომი ძალიან მალე უნდა დაასრულოს. ტრამპმა აგრეთვე პირველ 100 დღეში სი ძინპინთან უნდა გაუმართო. კი ბატონო. შეხვედრა რომ დავაახლოვოთო და ამერიკა და ჩინეთი ერთად იმუშავებს იმაზე, რომ მსოფლიო უფრო მეტად განვითარდეს და მშვიდობიანი გახდესო. და TikTok-ი და ოღონდ ბოდიში ჯო ვილსონი ოღონდ ამავდროულად ჩინეთის კომუნისტურ პარტიის მეგობარად მოიხსენებს ბიძინა ივანიშვილს, ამას როგორც კნინობით ფორმატ. კი ბატონო, ჯო ვილსონმა ვაფშე არა, ჯო ვილსონი აღმოჩნდა არც შალვანა თელაშვილი, აი ჩვენ დაახლოებით იგითი ოდიოზური კალიბრის ჟირინოვსკიც კი მაგარი არა, ჟირინოვსკის ზატო ანალიზი ქონდა. ჩვენ ეგეთი კალიბრის ოდიოზური ფიგურა არ გვყავს, იმიტომ რომ კარაკასი და თბილისიო, ანუ ფხენიანიო, ანუ ძალიან ჩაბერილი აქვს. ძალიან საინტერესო ფაქტი მოხდა. ესე იგი ერთ-ერთ ჩინეთში მცხოვრებ გოგონას უსმენდი რა. კაი ისეთი ანალიზი კი არა, კაი რაღაც შენიშნა, რომ TikTok ტოლვილები ამერიკელები ხო გადავიდნენ Red Note-ზე. ოღონდ Red Note-იც არის ასევე ჩინური. ოღონდ ჩინური როგორი ყოველდღიური სოციალური ქსელია, იცი, ყველაფერს როდებენ დღიურივით არის რა შენი, რომ აი აქ მივედი, იქ მივედი. ეხლა განსაკუთრებით დაჰაიპებული რა არის, იცი ბაჩო, მთელი ამერიკელი ინფლუენსერები ერთხმად ლაპარაკობენ და წერენ, რომ უი, რა გვეგონა ჩინეთი და რა აღმოჩნდა ჩინეთი. ამასობაში ჩინეთი გვეგონა რაღაცა განუვითარებელია და თურმე რა ქალაქები ყოფილა. სუპერ მეგობრებო, ძალიან საინტერესო ფოტო მომაწოდეს ეხლა. ჩვენ გვაქვს ხელთ ჩაგვივარდა ქართველი პოლიტიკის გენიოსების ხაზარაძის და ჯაფარიძის ფოტო ინაუგურაციაზე. ძალიან, ნუ დარბაზში არ არიან, მაგრამ იქვე არიან. შეიძლება გაუშვით ეს ფოტო. აი ეს ორი ადამიანი. სად არიან? აი ეს არის, აი მეც აი ეს ორი ადამიანი. აი ეს და ანუ სააკაშვილი უფრო ახლოს იყო, ხო? მაშინ რო ჩავიდა ინაუგურაცია ბუჩქებში რო იყო. ესენი არიან საწყლები, უბადრუკები. რომელ ქალაქში არიან უკაცრავად? დარწმუნებული ვართ, რომ ვაშინგტონია? ბაჭო, მე გეტყვი, ის ფილმი ხო გახსოვს Changing Places? კი, Trading Places. Trading Places. გახსოვს მან ორი დოლარზე რო ნიზლავდნენ. კი, ორი ის რო არის. ხო, დავიწყოთ. სააკაშვილი გაუშვათ ამ გახსენებაზე, ამით დავიწყოთ, იმიტომ რომ ყოველთვის საინტერესოა სააკაშვილის გახსენება. რა თქმა უნდა, არ დავნებდები. რა თქმა უნდა, ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ საქართველო დავიხსნა. რო ფეშენისტი. ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ ეს უბედურება დასრულდეს. თქვენ მე არ ვცნობ არც ამ სასამართლოს არ ვცნობ არც ამ გამოძიებას, ბუნებრივია რომ არ ვცნობ, იმიტომ რომ ეს არის თეთრი კორვეტების სასამართლო და გამოძიება, მაგრამ მე ვცნობ ქართულ ხალხს და მის სუვერენიტეტს. უკრაინულ ხალხს და მის სუვერენიტეტს. უკრაინის, რომელს ამაყი მოქალაქე ვარ ასევე. მე მინდა ყველას უთხრა. ასევე რას საქართველოს მოქალაქე არ ახარ, დათმე მოქალაქე ვარ. მე ჩვენ ხელს არის ეს აღებული. მე ვგმობ ყველანაირ პოლიტიკურ ძალადობას. მეც აღარ მოусმენდი, უბრალოდ ფერზე არის ძალიან. კი, მოსუქებულია დაჟე. მოსუქებულია, კი. დრო არის და დროზე მეტიც არის, რომ კი ბატონო, რომ რაღაცა გადავათრიოთ და იჯდეს ციხეში. სადაც ეკუთვნის. ნინია კაკაბაძემ გვახსენა, მეგობრებო, გილოცა. აღარ გვიჭირს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ტრამპმა თქვა, რომ დავასრულებო მედია ცენზურასო, ლიბერალური მედია ცენზურა ჰქონდა შესაძლებლობაში, სანამ ის პოსტზე ინაგურირდა, ცუკერბერგმა უკვე დაასრულა მედია ცენზურა თავის ქსელში და ამბობენ, რომ ABC-ს ყიდვა უნდა მასკს, რომელსაც ძალიან ბევრი ფული აქვს, ბერთმა მისცეს და გაეზდება ეს ფული დარწმუნებული ვარ. და ამათ წარმოდგენაში ეხა ტრამპი ხო ყველა ვარიანტში ცენზორი არის, იმიტომ რომ ჰოლივუდს ნიშნავს თავის დესპანებს, სამი კაცი გამოყო, რომელსაც თვალი უნდა ადევნოს და ამას უნდა მე მგონი მან თვალის დევნების თემა არ იქნება. ჰოლივუდი არის ფულზე არა, უყურე მე რას გეუბნები, ანუ ამ ავადმყოფობისთვის. ხო, ჩვენი შეიძლება არა ლიბერალ შემოქმედება. მოდი გავუშვათ ნინია კაკაბაძე და აი ეს ბოროტების მანქანა, რომელსაც ქვია მაგალითად იმედი და პოზიტივი. ეს არ არის ტელევიზია. და პირველი და რო ლაპარაკობს ამას ფორმულა ჟურნალისტი როგორც მედია. ხო ხა ბევრჯერ მithქვავს და გავიმეორებ, რუსეთში ORT-ს ჟურნალისტებს და ORT-ში მომუშავე ადამიანებს, ნორმალური ადამიანი ვინც არის, არავინ ჟურნალისტად არ მიიჩნევს და არავინ მედიად არ მიიჩნევს. ხო ეს არის უზარმაზარი რაღაცა პროპაგანდის ბოროტი მანქანა, რომელიც მუშაობს მისივე მოქალაქეების წინააღმდეგ. ძალიან კარგი, დაგვაფასა. მე უბრალოდ მიკვირს, ჩვენ ვამბობთ, რომ დიახ, როცა ქვეყანას უჭირს, ჩვენ რა თქმა უნდა ქართული ოცნების პროპაგანდას ვახორციელებთ და იტყვიან თუ არა რომ ხაზარაძის ან კეზერაშვილის პროპაგანდას ახორციელებენ ესენი. არა, კაცო, კეზერაშვილი ტელევიზიაშიც არ ზის ეს. არა, ეს ზის ფორმულაზე ზმაო და ფორმულა კეზერამ ხო გადასცა. და ისე ჟურნალისტიკა რა გონიათ, მართლა. ჟურნალისტიკა არის დამოუკიდებელი, დემოკრატიისთვის მებრძოლი, არასოდეს რო არ არის სუბიექტური და მუდმივად არის ობიექტური, ანუ მაგ იდიოტიზმში არიან გაჭედილები ეს. ეგ მედია რომელიც გავიგე, მაგრამ ეგ მედია რომელიც ამბობს, რომ ნია კაკაბაძე რო გითხრა ნაცია არა. გავიგე, მაგრამ ეგ მედია რომელიც ამბობს, რომ მე ობიექტურობა და რაღაც ეს ნეიტრალური თუ კი არა და ნეიტრალური გამშუქებელი თუ რაღაც, ასევე ამბობს, რომ არ შეიძლება შენ იყო გამშუქებელი მოძალადესა და მსხვერპლს შორის არ შეიძლება ნეიტრალური იყო მათ. ანუ რაღაც მხარეს თვითონვე აღერებს, ანუ იდეების მხარეს, ხო? და ეს იდეები არის ლიბერალური დემოკრატია და არ აქვს მნიშვნელობა ლიბერალურ დემოკრატიას ის დააფინანსებს ICC, კეზერაშვილი თუ ვინ, ხო? როგორც იქნა ანადოლიძემ სიმართლე თქვა, გავუშვით. ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის ხშირად შეიძლება ჩვენ გვეუბნებოდა რაღაცა ზედმეტი ან იმ დავამშვიდოთ ხალხი ან რაღაცა იმედი გავცეთ. არა, ეს არის მოდი ჩამოვთვალოთ ხო 10 თვე იყო ბელორუსიაში ოპოზიცია ქუჩაში 10 თვე და სისხლიანი რეპრესიებით დასრულდა ეს პროტესტები. მეორე მხრივ 2 წელი იყო ჩრდილოეთ მაკედონიაში ოპოზიცია და მათი ოლიგარქი ბევრად უფრო რთულ მდგომარეობაში ოპოზიცია. ჩვენ ეხლა პარპაშებთ იმათთან შედარებით როგორც იყო. აი ეს არის როგორც იქნა. მე ძალიან მიხარია გააჩერეთ, აღარ გვინდა, რა გვინდა მეტი. ვაჩკო. აღარ მინდა ხო. ნუ ანადოლიძემ როგორც იქნა თქვა რომ პარპაშებს იმათთან შედარებით. იმიტომ რომ ბიჭო, როცა უნდა გზას კეტავს, როცა უნდა, ოღონდ მარტო. და ის კი არა რომ ხალხი 40-მა მედიამ გამოაცხადა ბოიკოტი ოპო მედია 40-მა. ის კი არა რომ ხალხი ტროტუარზე აღარ ეტევა და გზას კეტავენ, ანუ მარტო ანადოლიძე კეტავს გზას იმაზე მაგისტრალზე. კი ბატონო. ცალკე უნდა ვთქვათ, ჭიჭინაძე რო არის მსახიობი. ამბავია. რომელსაც მაგარი რაღაც ამოუქექეს კი, მე ვნახე ეს და მე სხვა შორის ეს ფილმი ვნახე. ფილმიც ნახე დაჟე ეს. ყველას გიჩვენ, კარგი ფილმია. ნახვა? სიკვდილი ვენეციაში ესეთი ფილმი გამახსენდა მართლა ოღონდ. გადაობის გარეშე. არა, უყურე, უნდა უყურო. არ არის ცუდი ფილმი. ჩაუჯდება ბაზარი არა. მოკლედ რომ ვთქვათ, საქართველო არის თბილისი, არის ადგილი, სადაც ჩამოდიან რუსები და როგორც ვენეციაში აშენბახი კვდება, ისე კვდება ის მთავარი გმირი თბილისში და თბილისი არის დახატული როგორი ნოსტალგიული, თბილი ნოტებით, იცი? აი როგორი მართალია საბჭოთა კავშირის კლიშეებით გამოყენებული, მაგრამ მაინც, აი რუსების ფილმია, რომელიც თბილისისადმი სიყვარულით არის გაშვალული. ეს ესეთ ფილმია. ნუ თანადაფინანსებით არის გადაღებული ეს ფილმი. ისე რომ მაგრე ეხმარება ბიუჯეტი რუსულ კინოს ძალიან. და რუსულ სახელმწიფო ბიუჯეტს ამბობ? კი. ხო, ანუ გოსსამნესო მოშნად გადის მაგ. გოსფილმა ფონდის მიერ დაფინანსებულია. ლიბერალებისთვის ეგ არის როგორი ჩეპე, იცი? არ არის ლიბერალური ფილმი. არა. ლიბერალისტვის თქო როგორი ჩეპე არის, იცი, რომ სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსებული ფილმი. ხო. თუ ეს არ არის ზვიაგინცევი? ზვიაგინცევს. თუ ეს არ არის ზვიაგინცევი? და მაგაში მონაწილეობა, ნუ რა ვიცი ახლა რა. მაგრამ უყურე, მან ხო რეალურად რა. ხო, ნუ შენ 21 წელს გადაიღეს ფილმი და 23-ში გამოვიდა. და როცა ეს დავწერე, ატლა ამბავი, რომ ცილს წამეფო ამ ბიჭსო, რომ როცა მან ითამაშაო ეს ფილმიო, მაშინ რუსეთი არ იყო შეჭრილი. კი, და მაგაზე მინდა ზუსტად მეკომენტირება. ამაზე მეც ვიტყვი და მე მგონი სათქმელია. მეგობრებო, საქართველო ოკუპირებულია რუსეთის მიერ 90-იანი წლებიდან და 2008-ში ეს ყველაფერი გაფორმდა და მთელმა მსოფლიომ დაინახა. ის ომი არ არის. იმ ომის მერე თუ რუსოფობია არ უნდა გქონდეს თურმე, უკრაინას რო დაესხა თავს რუსეთი, იმის მერე უნდა უყურე, მანდ სხვა რაღაცა. რატო უყურე, რატო არის ფლიდი და სრულად ილუზორული, აფერისტული და მეშჩანურიც კი ამათი პატრიოტიზმი, იმიტომ რომ ეს არის ფსევდოპატრიოტიზმი. არაერთხელ გვითხოვს რომ ეს არის პატრიოტიზმი, არა საკუთარი პატრიოტიზმი, სულ რომ მართალი იყოს მაინც არასწორია. ეს ადამიანები არიან უკრაინის პატრიოტები. ოღონდ უყურე, უკრაინის პატრიოტები არიან რის მერე. ყირიმი ამათვის არაფერი არ არის. ანუ 2014 წლის ყირიმის ომი არაფერი არ არის. ყირიმის ომი არ იყო, ყირიმის დათრევა რა. ხო, ნუ გაი გინდა დათრევა და არა. ოკუპაცია. 2014 წელი არ არსებულა, გესმის? იმიტომ რომ იმას საკმარისი გამოხმაურება საერთაშორისო სივრცეში, საკმარისი გატრენდება არ მოყვა. 2022 წელს, როდესაც მასობრივ გლობალური ტრენდი გახდა რუსეთ-უკრაინის ომი და შესაბამისად დაგმე რუსეთი და უკრაინის მხარდაჭერა, ამის მერე გახდა მათთვის აბსოლუტურად მიუღებელი ყველანაირი რუსული ფული. იმიტომ რომ ეხლა მანამდე რამდენჯერ უნდა ველაპარაკოთ ხო ნინო ქათამაძის კონცერტები, აგერ ამათი ფილმში ის კაცარავაც რა ის ყირიმი ბიჭო რუკაზე ვერ განახებენ. ხო და ყირიმზე იცი რა მაგარ ფილმებს იღებენ რუსები. ადამიანები რომლებიც საქართველოში ამბობენ რომ ებრძვიან რუსულ რეჟიმს, 2008 წლის ომის შემდეგ რუსეთის სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფულს იღებენ სხვადასხვა ტიპის ანაზღაურებას. ვიღაცა აგენტობაში მაგალითად იგივე მაგ ჭიჭინაძის ნათესავი ლაკა ხოშტარია. მაგალითად ეგ ჭიჭინაძე თვითონ რომელიც თამაშობს, უყურე პრობლემა ხო ჩვენ ხო მაგაზე ველაპარაკობთ, რომ პრობლემა არის ეგ, მაგრამ ბიჭო ადამიანი რომელიც ამბობს რომ მე რუსეთის დასამარცხებლად ვიბრძვი საქართველოში და შენ რუსული ფულით რუსულ ფილმში თამაშობ. არა, ადამიანი არანაირ მორალში არ ჯდება. პოზნერის აქ ჩამოსვლა არ შეიძლება და რუსეთში ერისიონი რო წავიდა, ეს იყო ქვეყნის ღალატი და შენ მიდიხარ, ეგ არის არასწორი, თორე ჩვენ ხო თქვენ რა ადრე ლიბერალურ პარადიგმაში იყავით და ეხა კონსერვატორები რატო გვაქვს? არა, ვაფშე არა. ყოველთვის ამ დისკურსში ვიყავით ზუსტად რა. გინდა ზოგადად მიმართებაში გინდა იმასთან, მაგრამ ეგ უყურე აქ არის ცალკე პრობლემა ის, რომ ეს ადამიანები რუსულ ფულზე ძალიან მარტივად იყიდებენ და ხურდავდებიან, ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა და მეორე პრობლემა არა და ტრაგედია, რომ ამ ადამიანებისთვის პატრიოტიზმის ხაზი გადის არა საქართველო-რუსეთის ომზე, არამედ რუსეთ-უკრაინის 22 წლის ომზე, ოღონდ არა 2014 წლის ყირიმის ანექსიაზე. ხო, ანექსიაზე. ეხლა 2022 წელს სანამ ტრენდი არ შეიქმნა რუსეთი უკრაინას წლიდან სანამ ტრენდი არ გახდა, მანამდე ეკიდათ ბიჭო. 2014 წლიდან მიმდინარეობს რუსეთ-უკრაინის ომი. როგორც აფხაზეთში მიდიოდა რუსეთ-საქართველოს ომი, ფარული, გამოუცხადებელი, ისე მიდის. თვითნავიც კი ჩამოაგდეს გაურკვეველი ჩამოვარდნა იყო. მე სხვა რამეს ვამბობ. ზოგადად ვთქვათ ბიჭებო, არის აი მართლა სიგიჟე. 2008 წლის შემდეგ ძალიან მალე მიშამ დაიწყო რუსეთში შეძრომა. მოდი ხა მეც გავაკეთებ კომენტარს რა. და უყურე, გვამები არ იყო გაცილებული ჩვენი ბიჭების. რომ წერილი გაუგზავნა იქაურ კულტურის მინისტრს, რომ მოდი ანსამბლები გავცვალოთ. ამის მერე, რა თქმა უნდა, როცა მოუნდა ჩვენს ძმაკაცს და დიდ მეგობარს, რომელიც ეხლა იცვლება, მერე დათესეს ეს რუსოფობია. ხო, ეხლა მეც ვიტყვი რუსოფობიაზე ერთ-ორ სიტყვას, მე უფრო დავარქმევდი ამას ანტირუსულ ისტერიას, რომელიც დაიწყო თვითონ უშუალოდ მიხეილ სააკაშვილის მმართველობის პერიოდში და თუ გახსოვთ 2008 წლის ომის შემდეგ მიშამ განიმტკიცა თავისი პოზიციები, იმიტომ რომ მაგ პერიოდში ძალიან პრობლემები ქონდა მიშას შექმნილი შიდა ლეგიტიმაციის მიმართულებით, მორატორიუმი გამოაცხადა ოპოზიციამ და მიშას კრიტიკა შეწყდა და შემდეგ შემოვიდა ცარიელი აღნიშნელი რუსეთი. რუსეთი როგორც ცარიელი აღნიშნელი. მაგალითად, სტუდენტები, რომლებიც აკრიტიკებდნენ, რომ უნივერსიტეტი არ არის კარგი იმ პერიოდის, ისინი იყვნენ რუსეთის აგენტები, მეც მათ შორის. მაგალითად, ფოტოგრაფები გიორგი აბდალაძეს გავხსენებ, რომელმაც გადაიღო ფოტოები, ისინი იყვნენ რუსეთის აგენტები. ყველა ოპოზიციონერი, ეხა რომელიც რადიკალურ ოპოზიციაში არის, ლევან ბერძენიშვილიდან დაწყებული შალვა ნათელაშვილებით დამთავრებული, ყველა იყო ასევე რუსეთის აგენტი. ამის შემდეგ 2012 წელს ეს ხელისუფლება იცვლება, მიშა სააკაშვილის, მოდის ახალი ხელისუფლება და იწყება რა? უკვე ანტირუსული ისტერია, ოღონდ ოპოზიციის მხრიდან. თქვენ არ გახსოვთ შეიძლება, მაგრამ არსებობდა ესეთი თავისუფალი ზონა კობახაბაზის მეთაურობით, რომელიც სიგიჟეს თესავდა, უვარდებოდა ყველას, რუსეთი ოკუპანტია, ყირიმის საკითხები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამას დამატებული შემდეგ, ხო, ჩვენ მივიღეთ სრულად. ხო, ანუ ეგ არის რაღაცა ჩვენ მივიღეთ, ესე იგი რა, თქმა უნდა, ჩვენ მივიღეთ რა, ეთიკური რელატივიზმი ანდაც მეორე მხრივ ორმაგი სტანდარტი. ორმაგი სტანდარტი ოღონდ რა დონის, იცი, რომ ესე იგი, აქ არ შეიძლება რომ ჩამოვიდეს პოზნერი და გადაიხადოს დაბადების დღე ან ისადილოს. არ შეიძლება ერისიონი წავიდეს კონცერტზე რუსეთში, არ შეიძლება რომ საერთოდ ვაფშე რამე რუსული ახსნა, არ შეიძლება იანდექსით იმგზავრო, მაგრამ თამარ ჩერგოლეიშვილს შეუძლია გაზპრომს ვიყიდოს გადაცემა, ელენე ხოშტარია შეუძლია რომ ელენე ხოშტარია შეუძლია რომ პირდაპირ კრემლისგან აიღოს რუბლები და არა დოლარი ან ლარი, ან დოლარი ან ლარი. ესე იგი შეუძლიათ რომ სალომე ზურაბიშვილი როცა პრეზიდენტობის კანდიდატი იყო, სალომე ზურაბიშვილს აბრალებდნენ რუსობას და კანდიდატი აქეთ ყავდათ. ტიპი, რომელმაც რუსული პასპორტი დათმო მაშინ. გრიგოლ ვაშაძე, რომელმაც თქვა რომ მე ის ვარო, რა ქვია, რუსული კულტურის შვილი. მოკლედ, ამდენი ორმაგი სტანდარტი, ხო? ამდენი ორმაგი სტანდარტი და ნაციონალურ მოძრაობას თავის რიგებში ყავდა ორი ადამიანი, რომლებიც იყვნენ, ერთ-ერთი იყო ჩომახიძე, იმის CSK-ს მთავარი წყალბუთელი. მოკლედ, ხვდებით რა ორმაგი სტანდარტებია და არ არსებობს რუსეთის თემა რეალურად. ყოველთვის საინტერესოა ტაბლიაშვილის გაშვება. მე ვამხრივებ ყველას, ვინც იბრძვის და ვამბობ ყველაფერი რაც ხდება. პროლოგიკია მე მგონია, მაგრამ ბიძინა რუსი შეიძლება უარესებზე წავიდეს, ეგ რა მაგის პასუხია, თუმცა ის გარდაულად დამარცხდება რუსეთი აქ ქვეყანაში. და იმიტომ კი არ ვამბობ ამას, რომ გული გაგიკეთოთ, არა. არა, იმიტომ, არამედ იმიტომ, რომ გასიგრძეგანებული გვაქვს შემდეგი რამე, რომ შვილებს თუ შვილიშვილებს ვერ დავუტოვებთ უხვი რაოდენობის პრობლემას. მათ ვერ გავწირავთ სისხლისა და უბედურებისათვის, რომელსაც რუსეთი ივანიშვილის დატოვებით აქ, რასაკვირველია, სისხლს და უბედურებას აქ ამ ქვეყანაში ივანიშვილი, რუსეთი აქ გვიმზადებს და ვერ გავწირავთ ჩვენ შვილებს უბედურებისათვის. ანუ ესენი თავის შვილებს უბედურებას კი არ, სხვის შვილები უნდათ უბედურებისთვის გაეწირათ, იმიტომ რომ ეს ადამიანები ომის დაწყებიდან ძალიან დიდი ხნის მანძილზე ითხოვდნენ, რომ საქართველოს ხელისუფლებას გაეგზავნა იქ ოფიციალურად მებრძოლები. და მაგის მერე კიდე არაერთი გარედან შემოსულ მოწოდებას, რომ ამ ომში რაიმე ტიპის დახმარება მათ შორის და პირდაპირ იყო ეგ ნათქვამი, შეიძლება ეხა პერიფრაზი რომ მოხდეს ზუსტი ციტირება არ მახსოვდეს, რომ გვამებში უნდა შევხიდებოდით, მაგ განცხადებებს იწონებდნენ და კი გვეუბნებოდნენ, რომ ეხლა არის დრო რომ აფხაზეთი დავიპყროთ ჩვენ და იქ აფხაზების ხოცვა ჟლეტა დავიწყოთ, იმიტომ რომ რუსეთი მოდუნებული არის, არა აქვს საკმარისი ძალა მილიტარისტული ეხლა რომ აქ შემოვიდეს და გაგვიწიოს, შემოვიდეს რა, დაქოქოს და გაგვიწიოს რაიმე წინააღმდეგობა. ეს ადამიანები იყვნენ მომხრე იმისა, რომ საქართველოს დაეწყო მილიტარისტული ოპერაციები საკუთარ ტერიტორიაზე, დროებით ოკუპირებულ საერთო. ზოგიერთი მათგანი ითხოვდა სანქციებს. ვიღაცა ომს შეიძლება უთხოვდა, მაგრამ სანქციები, რომელიც დაგვაქვს პროპორციული. ჩვენ თუ შეხედეთ, ძალიან ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციის დასკვნა იყო ჩვენი პროგრესის სისწრაფით, ხო? ვართ მეორე ადგილზე მსოფლიოში. ანუ ყველგან არის ესე იგი დეპრესია ეკონომიკური, რაც ომით არის გამოწვეული და ჩვენ ყველაზე სწრაფად ვიზრდებით. და ეს მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ აქ არის ის, რაც არის. ნანკა კალატოზიშვილი თქვა დავასრულოთ ჩვენ. ანა არენდტი მოვიდა? პროსტა საინტერესოა, რომ არ შეიძლება ამის გარეშე, რა სიტყვაში. გაუშვათ. ქიშმა თითქოს რაღაცნაირად აზრი დაკარგა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რა შეიძლება დავკარგოთ და იმის დაკარგვის შიში იმდენად ძლიერია, რომ ეს რაღაცის შიში თითქოს რაღაცნაირად ყველა თაობაში დაიკარგა და ეს გააკეთეს მათ და ეხლა რო ხვდებიან რომ ეს შიშის მომენტი დაკარგული გვაქვს, გამძაფრებულები აქვთ, გამძაფრებული არიან და კიდევ უფრო რაღაც მძაფრ მეთოდებზე გადადიან, ჩვეულებრივად კრიმინალია ეს არც არ ვიცი პოლიციის სამსახურია, არც არ ვიცი ვინ არიან, იმიტომ რომ 18 წლის ბავშვები და 23 წლის ბიჭი რო გაიტაცეს გუშინ და აი ესე თაობას ებრძვიან, რომლებიც აი რა ვიცი, იზოლატორში წიგნები მოითხოვეს. აი ეს ერთუჯრედიანი იდიოტები, ან პირცრული და პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით ეს ადამიანები ებრძვიან რაღაც პროგრესულად მოაზროვნე ადამიანებს ახალ თაობას. ამაზე ვისაუბროთ, ამაზე ეს ტრენდი არის დასანგრევი, რა თქმა უნდა, რომ რაღაცა პროგრესულად მოაზროვნე და სინათლის დაინდები არიან იქით ხარეს და ჩვენ კოცები ვართ ბნელები. ეს ტრენდი, რა თქმა უნდა, ეხლა შეკოწიწებულია, მაგრამ აი ეს ნანკა რო ამბობსო, წიგნები მოითხოვეს ციხეშიო. აი ერთ. წიგნები ციხეში არის. რამდენი წიგნი გაქვს ციხეში წაკითხული აბა? დღეში, ორ დღეში ერთ წიგნს ვკითხავ. აი ნანკა პროგრესული კაცია. ხო, მაგრამ ზოგადად არა მარტო მე, ძალიან ბევრი. რა თქმა უნდა, ბიჭო, ციხეში წიგნს თუ არ კითხულობ, აბა რა უნდა სააკაშვილი უნდა იყო მაშინ. ხო, მაგრამ შალვა ყვება რომ მაშინ იქ წავიკითხეო შოპენჰაუერი და ესენი ორ დღეში ერთი შემხატვრული ლიტერატურა შეიძლება წაიკითხო. ხო, საშუალო შეიძლება. მე მახსოვს ერთხელ უნივერსიტეტისთვის ვამუშაობდი, კანტს აქვს ეგეთი წიგნი პროლეგომენები, ანუ მეტაფიზიკის გაგრძელება თუ არ ვცდები, ეს დაწერა წმინდა გონების შემდეგ და მახსოვს, რომ დაახლოებით 13 საათის განმავლობაში ვამუშაობდი 20 გვერდს და ბოლოს გადამეტვირდა გონება და ვეღარ ვიყავი კარგად და მიუწექი. და მხატვრული ლიტერატურა შეიძლება 200 გვერდი რაღაცა წაიკითხო. ტელევიზორია და საკამენიკები არიან და ერთხელ ჩამსვეს კარცერში ორი კვირით. თუ 10 კვირით. და ულისე წავიღე, მეტი არაფერი არ წავიღე, რომ რაღაცნაირად დამეძლებ. საკანმა შეხარ ერთ-ერთი კაცი, რომელსაც ულისე აქვს, ბოლომდე წაკითხული, არა, ბოლომდე წაკითხული, შანსი არ არის. მეც შანსი არა, ულისე. ვერა, ხო? ვერა. მე არ მგონია, რომ ულისე. ანუ მე არ მგონია, რომ ამ საუკუნეში ძალიან ისეთ ფრიკზე თუ არ ვლაპარაკობთ, ულისე ვინმეს დაეწყოს და გულახდილად თქვას და არ იტყუებოდეს, რომ დაესრულებოდეს. წარმოგიდგენ, კარცერში ხარ და კიდე ეს ტანჯვა არა და თუ ზუსტად მახსოვს, სადაც 21 გვერდზე მივხვდი, რომ აზრი აღარ ქონდა გამძელი. მე გამძელი 100 გვერდი, მაგრამ იქითი რამდენი? ჩემი სიმწირის გამო, თორე იმიტომ კი არა ულისია ცუდი რაღაც ჯოის უწუნებ რაღაც. მე ვერ გავუქაჩე. მეგობრებო, მოკლედ დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. დაველოდოთ ხვალ ტრამპმა უნდა თქვას ვინ მოკლა კენედი, მაგალითად. იმიტომ რომ ეპშტეინის სია უნდა გაასაჯაროს. თქვა რომ ხვალო და დოი ისა კაცო. ბიჭო მოიცა, სად დოი სად ხარ? დოი. დოი. აქ კიდე დრო. მომეცით კამერა ჩემზე. ჩემზე კამერა სადა კამერა მომეცით. დოი სადა ხარ? დოი მე ამდენი ხანი. უყურე დოი. ჩემო მეგობაროს ვერ გეტყვი, არ გიცნობ, არ ვიცი ვინ ხარ, ჩემი მეგობარი ვერ იქნები ვერ შემთხვევაში. რომ ციცნობდი მაინც ვერ ეტყვი. მე მაინტერესებს სად არის შენი დადებული ვადა ამოიწურა. 20-ია დღეს. მე ველოდებოდი ყველაზე მეტად ამ დღეს. არც ტრამპის ინაუგურაცია არ მადარდებდა, არც კენედის საქმე, არც ეპშტეინი, არც პაპნედი, არც გუშინ პრემიერ ლიგის თამაშებისას არ მიყურებია, არც მერაბ დვალიშვილის არაფერი არ მადარდებდა, მარტო ველოდებოდე 20-ში ვადის ამოწურვის შემდეგ შენს დაანონსებას თუ როგორ გვიპირებდი რბილად რო ვთქვათ გადატეხვას. და სად არის? დოი ერთი წუთით, მოდი შეიძლება დოი. მოიტანე გეგმა. არა, მოდი. დაგვასრულე. მე მინდა შენგან ეს. დოის მინდა პარდეში გამიცე ეხლა აქედან. ეხლა არის მაგრამ 22:47. დოიმ ჯერ ეს ერთი არ თქვა. ჯერ არ ამოწურა. ორია. დოი, კაროჩე, გარანტიას გაძლევ ამ საათსა და რამდენი დარჩა? ამ საათსა და 10-12 წუთში არაფერი არ შეიცვლება, არაფერი არ შეიცვლება. შენ დადე შენი რასაც გვიპირებ. გადადი ხვალიდან გადავა ქმედებაზე. ხო, გვაცადა რა. და რო დაგვიზრეს გაგვიგო რა 21-ში 21-ში არა 20-მდე იყო ესე იგი წამზომი ჩართული პოლიტპატიმრები გამოუშვით. კი ბატონო. ეხლა 20-ის მერე რა მოხდება და რას იზავს, ეგ უკვე შენი საქმე აღარ არის რა. და არავის საქმე არ არის. და არავის საქმე აღარ არის. აქედანვე მიულოცოთ ჩვენ საამაყო მერაბ დვალიშვილს, რომელმაც ეპოქალური გამარჯვება შეიძლება. კიდევ ერთხელ დაიცვა და სხვა შორის ესე არ ვიცი, ესე შეიძლება ვთქვათ თუ არა, მაგრამ ეს ნურმაგომედოვების რაღაცა დინასტიური წაუგებელი სერია, რომლითაც ამაყობენ ხოლმე რა, რომ აი ეს წაუგებელი ერთი ისლამ მახაჩევს. ნუ ხაბიბს ხო აქვს? კი და ისლამ მახაჩევსაც ეხა ის ერთი წაგება კიდე ის აქვს და ამასაც უმარსაც წაუგებელი სერია ქონდა რა რეალურად და დღემდე ხო. ხო და მათი პრინციპია ეს რომ აი რაღაცა სუპერ წაუგებელი და მერაბმა პროსტა აი ისეთი კავკასიური და მართლა ქართული ჭიდაობა ანახა პლუს ამ ყველაფერს როცა ილია ტოპურიამ როგორც თქვა როცა დაღესტნური და ქართული ჭიდაობა ხდება ერთმანეთს და არ ვიცი. ხო. ხო, მე გავიღვიძე სპეციალურად მაგისთვის. ერთი პატარა კიდევ და შენიშნა, შეიწყალა ჩვენმა პრეზიდენტმა ბევრი პატიმარი და როგორც ყოველთვის იმ პატიმრებში ეძებენ ვიღაცებს. ხო, რა თქმა უნდა, აბა რა. და არ უხარიათ ეხლა და ეს როგორი ჩემთვის როგორი ისეთი ნიშანია, იცი რომ აი, ჰა? ის ინფორმაცია დადასტურდა. მიხეილ ყაველაშვილისგან შეწყალებას რო ითხოვენ რევოლუციონერი დაპატიმრებულები. კი, და ეს კარგია. კი, არა, რა თქმა უნდა, კარგია. არა, შეწყალება ნიშნავს, რომ მე ჩავიდინე. არა, ერთი ბრალი აღიარეს. არა, ბრალიც აღიარეს და პრეზიდენტიც აღიარეს. ხო. ბუნებრივია. შესაბამისად, არჩევნების შედეგებიც აღიარეს, რის არ აღიარების გამოც იყვნენ გარეთ. არა, მოდი, არ გვინდა აუგად მოხსენება ამ ახალ. არ უხსენება, აუგად მაინტერესებს დადასტურება თუ არა. მოდი ესე ვთქვათ რა, მოდი ესე ვთქვათ. არასოდეს არ არის გვიან მონანიება, შეწყალების თხოვნა და ეს არის განამშროლოვანი და მე მგონი ყველაფერი კარგად იქნება და მე დღეს მამუკასაც უსმინე მდინარაზეს და ზოგადად ეს მიდგომაა, რომ ციხისთვის ეხლა არ არის არავინ გასამეტებელი და უბრალოდ ადამიანმა მართლა უნდა თქვას, რაც ჩაიდინა, რატომ ჩაიდინა, მოინანიოს და ნუ დამთავრდეს ეს სიგიჟე დამთავრდეს და თითქმის დღეს იყო რამე აქცია, კი არ ვიცი. არ ვიცი, რაღაც იქნებოდა ალბათ. იყო რა, წაუმარშებდნენ. დღეს მე ჩამიგდეს ის იყო რა ქვია რეჟიმი როგორ ანგრევს ქართულ კინოს რაღაც ეგეთი ქონდათ რა. ქართული კინო. ო პროსტა არ ვიცი რა. და ამერიკის და საქართველოს მეგობრობის მარში იყო. კი ბატონო. ყველა იქ არის წასული. აგერ ნახეთ სად არიან. დიდი მადლობა მეგობრებო, ჩვენ ხვალ შევხვდებით ერთმანეთს. აბა ხვალამდე. ხვალამდე.